요즘 초콜릿 먹어봅시다. 나장도 없이 가서 먹겠는데. Мозгоныг авахд итгэж байна. Морогийг амсахлаас асуулт бас. Садас фэрсүмэг албадоныг амсахлаас та ну практикулац усалхару датгоос эхлэ. Хяцис квэш. Митүмэтэс ам албадон сол режими хонда. Ну телеобедорба чөн каунтэблубаши эхлэ. Тхянобаши ру авигот. Ар арсэбос канони физикури пирис гакотрэби шесахэв. Эс канони ро игос. ამის შემდგომ რა გარკვეული სოციალური სამსახურები ჩაერთვებოდნენ. თუნდაც ამხალ ბატონის დახმარებაში და მის რეაბილიტაციაში საზოგადოებასთან მიმართებაში. სამწუხაროდ ეს არ არის. ანალოგიურად ხაზი უნდა გავუსვა კიდევ რომ ხშიათ არის შემთხვევები, როდესაც ხდება ბავშვების გამოსახლებას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეერთებულები ვართ ბავშვთა უფლებათა დაცვის კონვენციას, მაინც ჩვენი სახელმწიფო რატომღაც თვალს ხუჭავს ამის თავობაზე და არ ეხო მე შემთხვევები, როდესაც მაგალითად სამი შვილის, ოთხი შვილის დედა თავის ბავშვებთან ერთად ხუჭაში დაუტოვებია. ჩვენ ხედავ დღეს ქვეყანაში რა ვითარება არის, ამ ყველაფრის ფონზე ეს დღევანდელი დღე არის კიდევ ერთი ნათელი დადასტურება იმისა, რომ ქართული ხელისუფლება, ქართული ოცნების ხელისუფლება არის უმეც არის. დღეს როცა ქუჩაში ამდენი ხეცი ნადირი, ლომი, ვეფხვი დათვი დადის, ამ ყველაფრის ფონზე ქუჩაში აგდებენ ფეხძიმე ქალს, საკუთარი სახლიდან აცლევინებენ. გამომდინარე იქიდან, რომ ამ ქალ ბატონს რაღაც ბანკის ვალია მოსული აღსრულების ეროვნული ბიურო და ვერ მკლავდება, ეტყობა ამ ხელისუფლებას, ახალი ლუკმა ჭირდება ვეფხვისათვის, თუ რა პირობებში აყენებენ ამ მოსახლეობას, გაუგებარი არის, ქუჩაში ტოვებენ ფეხძიმე ქალს, რომელსაც აქვს წოლითი რეჟიმი. ეს ყოველები არის კრახი და ამ ხელისუფლებას აუცილებლად შეუტრიალდება ძალიან ცუდად.